ჩვენ ვართ ლუკა და სანდრო. დავიწყეთ მუსიკის წერა ერთი 4 თვის წინ. დაახლოებით, იმიტომ რომ დიდი ხანი გვინდა და რამის გაკეთება, რადგან ვიცოდით, რომ ერთმანეთის კარგად გვესმის და კარგი რამე გამოგვივიდოდა და იდეაში ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის. მე მომწონს ჩემი სათქმელის ადამიანთან გაზიარება რა, აი ყველანაირი ფორმით ხდება, რომ შეიძლება რაღაც მიუჩხაპნა, შეიძლება რაღაც გავაკეთა და ამით გადავცე ეგ რა, თან საკმაოდ რადიკალი ვარ რაღაც საკითხებში, თუნდაც იდეოლოგიურად და ანუ მინდა რა ყველას გავაგებინა ჩემი ყვირილი რა. სა სხვათა შორის არც ისე მარტივია ეგ პირველი ნაბიჯის გადათქმა მსგავსივრცეში რა, რაღაცის გაზიარება ვიღაცებთან, ვინც საერთოდ არ არიან არ ჩენი მეგობრები, არ ჩენი ნათესავები, არავინ საერთოდ, და ეგენ რო უსმენს შენს რაღაცას ან ხედავს, შენ კითხვები გიჩნდება უკვე, რომ როგორია რაღაც მოეწონა, არ მოეწონა, შეიძლება შეგეშინდეს, რომ დაგაჯვან. ჩვენ ხელა ტიპები არიან, ჩვენი მეგობრები და თუნდაც რო არ ვიღებდეთ, მაინც რაღაცა გადაღებებზე ლაპარაკობთ და იგივენაირ თემებზე და ასე რომ იდეაში დიდი განსხვავება არის ამ გადაღების პროცესში და რამე უბრალოდ დღეს ერაზეთ სიურში ჩავდივართ ან რამეს ვაკეთებთ ამიტომაც ინსტრუმენტ ხო ყველაფრით. მაგრამ სასიამოვნოა. ხო, და სხვათა შორის გაასწორა კიდეც, იმიტომ რომ იმის მიხედავად, რომ ბევრ ადამიანს ვიცნობთ და უამრავ ხალხთან გვაქვს კონტაქტი, კიდე უფრო მეტი ტიპი გავიცანით, ვინც მსგავს სფეროში რაღაცას აკეთებს და ჩალიჩობდა ჯიჯილას თუნდაც, იმიტომ რომ იღებს ეგ ჩვენ კლიპს. უმეტესი შინაარსობრივი სპექტრი, რაც აქვს ალბათ ბოლომდე ჩემია, რომ ეს შინაარსის თემა და ნუ ყველა ყველაფერში გვეხმარება როგორც შეუძლიათ რა, ანუ და ძალიან მომწონს ეს ყველაფერი რა, ეს და თან დაძაბულობასაც არ ვიგრძნობ გადაღების დროს, იმიტომ რომ აი რავი, ესე 15 ტიპი მივდივარ სადღაც რაღაც დედის ყმაში და იქ რა ნახალოკაში ან სადღაც ეგეთ ადგილას, სადაც რაღაც ცუდი ტიპები ხო ხდები რა, აი გვიყურებენ, პოლიცია მოდის, ესე რაღაც გვიყურებს, ეგეც ყველა გვიყურებს და ჩვენ საქედან მხოლოდ იმას ვფიქრობ და რასაც ვაკეთებთ რა, და ყველა ყველანაირად გვეხმარება და ეგ მომწონს ძალიან კაია, მადლობა ყველას ვაფშე. Are you done digging your grave? Pull another up on your paycheck. Are you quite done? მეგობრებს ვაკითხავდით, რომ აი რა შეიძლება იყოს და ნუ რაც ამოირჩია ყველაზე ნორმალურები ეგენი იყავ რა, პირველი იყავ. ანუ ამან გააძრო ბაზინგა. ბაზინგა იყავ? ზამბაი. როგორ? ზამბაი. ბანზაი, ოკეი. ა ბანზაი. ბაზინგა არის დიდი დიაფეთქების თეორიიდან შალდანი ამბობს მაგას და მაგითო თქვი. ბანზაი იყო. ბანზაი იყო, არის ომის დროს შეძახილი. ანუ როცა უტევენ ერთმანეს დასაწყისში. დამაფუძნებელი. როცა რაღაცა ადამიანები ერთმანეს უტევენ დასაწყისში, რომ ირბიან, ბანზაი სყვირიან. და იყო ერთი. მეორე იყო. აა, ამბოხი იყო რა. იდეაში რაც მე ვთქვი და იმიტომ არ ავიღეთ რა, ანუ ხითი მთავრდებოდა ქვემეხიც და იმდენი ასო იყო რამდენიც ქვემეხში. დემო ვერსიის დადებას არ ვაპირებდით, უბრალოდ მომბეს და რო არ ვაკეთებდით არაფერს და არ ვდებდით და დემოებს დავდებდით მთელ ალბომს, ეგ იყო ბოლო გეგმა და მონაჭარიც მაგითაც არ ქვა უცბად რა, ეგრევე რომ იმ დღესვე რა და რა და მონაჭარი. საწყისები ამ შემთხვევაში თვითონ ამ ბენდის არ არა, ჩემიც და ლუკასიც არის ვაფშე განსხვავებული რა, ანუ ყველა ადამიანის განსხვავებული ალბათ საიდანაც მოუნდა ამ ყველაფრის გაკეთება რა. და მომენტ, რავი, შეიძლება იყოს ეს ტკივილის გამო, წარსულის გამო ან რაღაც ეგეთი. შეიძლება ესე რომ ტიპმა მესამე როჟამ ვიღაცა, ვინც არც იცის რა ხდება, მაგრამ სიუჟეტი იცის, რომ ესე მოხდა, ვაფშე არ იყოს მაგისთვის ტკივნეული შენი წარსული რა, მაგრამ შენთვის ისე იმოქმედა მაგ ყველაფერ ფსიქოლოგიურად რა, რომ საბოლოოდ აქამდე მოხვედი რაღაც კუთხით მაინც რა. და ყო ალბათ
კულკაშიც ეგიყა ერთ-ერთი მიზეზი და ჩემთანაც ეგიყა რა, ანუ მაგიდა დაუწა რაღაცების წერა. Ну ხო, არც ერთი ტექსტი რაც მიწერი არ არის მუსიკის ტექსტი, არის ყველა პოეზია. მიყვარს ძალიან ყველა. მაგას არ შეეხოთ, გაფრთხილოთ. მარტო შენ უყარ ხარ სანდრო? ხო. და შენ გიყვარს? ვინ? ლუკა. კი. ქართულ მუსიკოსებში ყველაზე მეტად მეზიზღება ის, რომ უმეტესობა ყველაზე გავარნილები ვინებიც არიან და დიდები დღევანდელ დღეს აკეთებენ მუსიკას სხვებისთვის და არა თავიანთი სიამონებისთვის. თანამ სუსტად არ გეცადინება რომ ყველაფერი ისეა როგორც უნდა იყოს და ხარისხის დონე არ იქნება მაღალი, ნუ იმ ლაივის შემთხვევაში რა და არა თვითონ ტრეკის შემთხვევაში. ტრეკი რომ სტრეში იყოს, მაინც რა, სანამ ხარისხის დონე მაღალი არ იქნება, მაგამდე არ პირველ ლაივს არ გავაკეთებთ რა. პირობდით, ან არ ვიცი, გავაკეთებთ თუ არა, შეიძლება 1-20-წუთიანი კლიპი გავაკეთოთ რა. მოკლემეტრაჟიანი ფილმი ვით ან რაღაცა ეგეთი რა. ეს არის კოტესი ვრცე, მალობა კოდეს რო დაგვითმო, ყველაფერი კოტესია და როგორი წერტ ვეშებს ესე რა ვთქვათ. ჯერ გიტარების პარტიას ვიფიქრებთ და ტექსტს ვადებთ. შემდეგი არის რომ გიტარა მიდევს გვერდით, ნებისმიერი და ვუკრავ და ზემოდან თან ვაწყობ დრამბიტს. რაც გეგონებათ რომ ადვილი პროცესია და არ არის, ანუ ყველაზე გრძელი პროცესი არის ეს ერთ-ერთი. აი, აქ ეს რო შედის. ადვილი ბიტია, ხო, დიდი არაფერი, მაგრამ ამის დაწერას მოუნდი ძალიან ძალიან დიდი ხანი და ძალიან ბევრი სხვადასხვა ვარიაციები გავიარე პროცესში. ეს არის პირველი ვეში მოკლედ და რას გავს რა ნაირი? ფერები რა, ჩაულებრები რა. ეს არის პირველი ვეშის მარტო ობოლას ვოკალი. ისე მინდა დავინახო შენი სახე მის გარეშე. შენი ფიქრების გადაღმას აიძულოს იძგავეშვე. სახურავი და გადახტა მოკინდა ყველაფრის შესვლა. სასუსუყურებდი და სამები არ მოგეშვა. და ეს არის უკვე საბოლოო ჯამში ვეში როგორც არის YouTube-ზე ყველა ფერთან ერთად დრამები, სემპლები, გიტარები, რაღაცა. ისევ